It's 106.9 FM. Ორი აპრილიდან უკვე საეთერო სივრცეში ჩაეშვება, მანამდე როგორი იყო სამზადისი, რა პრობლემებთან თუ რა სიახლეებთან მქონდა საქმე, ამასთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაცია სწორედ მარინა ბერიძე მოგვაწყლის. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. და იცით თქვენ ჩემი დამოკიდებულება თქვენდამი, იცით როგორ მიყვარხართ მთელი ამ სიტყვის მნიშვნელობით და ხა სანამ შევიდოდი ვიძახდი რომ რომ გავაკეთეთ საუკუნის სიმღერა 2000 წელს და ამოვარჩიეთ უცი სიმღერა საუკუნის, რა ბედნიერება იყო რომ ფეისბუქი არ იყო, იმიტომ რომ ალბათ მიწაში ჩაგდებდნენ, მაგრამ ის დარჩა ისტორიას და ის აღმოჩნდა მართალი ყველაფერი რაც ჩვენ გავაკეთეთ. ასე მიყვარს მეკეთება. ამას წინათ ერთ-ერთმა ესეც ცნობილმა, ნუ არ ვიცი როგორც არის თქვა, რომ ეგო ვინ არისო, ეგო სხვის ნიჩს ამოფარებული პიროვნება არიო და ძალიან გამახარა ამით, იმიტომ რომ ნიჩს ამოფარებული ადამიანმა კიდე ნიჭი უნდა დაინახოს. სხვანაერად შენ ნიჩს ვერ ამოეფარები, სხვანაერად ვერ განსაზღვრო ვინ არის ნიჭიერი და ვინ არ არის ნიჭიერი. მე ძალიან ხმამაღლა ამბიციურად მინდა ვთქვა, რომ მაქვს ფანტასტიკური ყნოსვა ნიჭიერ ადამიანებზე და მე მგონი ჩემმა ქალაქმა, ჩემმა ქვეყანამ დაინახა, რომ არასოდეს არაფერი არ შემშლია ნამდვილად და არასოდეს არ დამიმალია ასაკი, არასოდეს არ მითქვია, რომ ეს გრძელფეხება პატარა ცისფერთვალება ქერათმიანი გოგოვა, რაც ვარ. ესეც გემოვნების ამბავია. ხო, რაც ვარ, მე ის ვარ, მაგრამ წლებმა მოიტანა ის, რომ მხოლოდ ეხლა გონია, რომ მაქვს უფლება შევეხო ქართულ სიმღერას. და ამიტომ ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო ეს შემოთავაზება. და ძალიან დიდი ბედნიერება იყო კასტინგებზე სიარული, იმიტომ რომ მე ეს ძალიან მიყვარს. მე მგონი დროულიც იყო დაბრუნება ამ სფეროში, იმიტომ რომ ძალიან ცოტახნიანი პაუზა იყო. ნუ მე ჩემი არაჩვეულებრივი რუბრიკა მაქვს ოთხშაბათობით, სადაც სხვის ნიჩს ამოფარებული ვარ და ნიჭიერ ადამიანებს. და საინტერესო ვინ თქვა? აი შენივრად იცის თვითონ ვინ თქვა. და ამას ვაჩვენებ და ვაყვარებ და ვაცნობ. ოღონდ ზუსტად მესიჯი ის არის ახალგაზრდა ნიჭიერ ადამიანებს. იცი რა, მე როდესაც ახალგაზრდა ვიყავი, თემა იყო ესეთი, რომ გზა დაუთმოთ ადამიანებს ხანში. ხანში რო შემოვედი, პირიქით მოხდა და მაშინ ძალიან ბევრი მეტკინა ამის გამო. იმიტომ რომ რაღაცა კათედრის გამგეობაზე იყო ლაპარაკი, ვიყავი სადღაც 38 წლის ამ ახალგაზრდას, რატო პირიქით? და ამიტომ იქიდან მოყოლებული და ძალიან ბევრი წელი ვასწავლიდი კონსერვატორიაში, იქიდან მოყოლებული მაქვს ავანტყოფურად ეს მომენტი, რომ მიყვარს ახალგაზრდები, ნიჭიერი ახალგაზრდები და ნამდვილად ყველაფერს გავაკეთებ, რომ იმათ დავეხმარო. ოთხშაბათობით ამას ვაკეთებ და ვაცნობ ჩემ საყვარელ მაყურებელს ამ ნიჭიერ ახალგაზრდებს. ეს ეხება ღირებულ მუსიკას. დი ესე ვთქვა, რა არის ღირებული? ეს ეხება კლასიკურ მუსიკას, ეს ეხება ტრადიციულ მუსიკას, ასევე ალტერნატიულს, ასევე ელექტრონულს, მაგრამ ხარისხიანს. აქედან გამომდინარე, შორს არსად არ წავსულვარ, უბრალოდ ბევრი წელია ვამბობ, რომ აღარ მინდა ჟურიში ჯდომა და აღარ მინდა კასტინგის ჩატარება, იმიტომ რომ უარყოფითი მუხტი იწყება იმ წუთშივე. ეს რაღაცა საოცარი სენი გჭირს. რაც არ უნდა საქმე დაიწყო, პირველ რიგში უნდა ჩაგდონ მიწაში, ზევიდან დაგაყარონ და ძალიან მაგარი უნდა იყო ამას, რომ გაუძლო და არ თქვა, იმიტომ რომ მე ეხლა კარიერას არ ვიკეთებ. დიდი ხანია დამთავრებული მაქვს ეგ საქმე. ეკრანზე გამოჩენა ახლა ვერ გავიკეთებ, ხორ წავალ და ხორ გავიკეთებ 18 ოპერაციას.
არა, არც გამიკეთებია და არც მინდა. ამიტომ არ მხიბლავს ამდენი გრიმი, ამდენი თმა დაივარცხე, არ მხი, არ არის ეს ჩემი, ვინც მიცნობს. და საერთოდ თქვი რომ, ნუ დავამთავრე. ადამიანმა უნდა დაამთავროს რაღაცა. მაგრამ მაინც ეს იყო ძალიან საინტერესო შემოთავაზება. და ვისე კუთვნის იდეა? თვითონ ნიკა გვარამიას. ნიკა გვარამიას იდეით მოხდა. ნიკა გვარამიას, იმიტომ რომ მოდი იმასაც ვიტყვი, ოთხ შაბათობით ნუკრი მოვიდა კაპანაძე, ძალიან საინტერესო თემა წამოწია. ვინც ქართულს მღეროდა და ის ამან დაწერა დიდი რეიტინგი, იქ ეკამყავდა მამალაძე, იქ ახალგაზრდები მყავდნენ, იქ სალომე ბაკურაძემ უცბად ქართული რაღაცა ახალი თემა წამოწია. ამან ყველაფერმა დაწერა. მივხვდით ჩვენ ყველანი, რომ ეს არის დაკვეთა, ხალხის დაკვეთა. სხვათა შორის მე მინდა აქვე აღვნიშნო და ჩავეჭრები საუბარში, ოქროს ტალღა უკვე არსებობს მეხუთედ გამართება წელს და რაც მთავარია, ძალიან იმატა სიმღერების რაოდენობამ და ეს არის უდიდესი ბედნიერება, იმიტომ რომ ქართული სიმღერა იწერება და ამაზე მნიშვნელოვანი თან კლიპებსაც იღებენ, იმიტომ რომ ვეღარ ვასწრებ უკვე პრეზენტაციებზე წასვლა. ძალიან მიხარია. აქედან მინდა ნოდიკო ტატეშოს მიულოცო ახალი კლიპი და ძალიან მეამაყებიან ჩემი ბავშვები, როგორც მე მათ ვეძახი. რაღაცა წვლილი შეტანილი მაქვს და ეს მეამაყება მე, იმიტომ რომ ყველამ, ვინც დავშვათ 6 წლის განმავლობაში თუ 7 წლის განმავლობაში ჯეუსტარში გამოიარა, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ქართულ სიმღერას ვერ მღერის. მათ ყველას უყვარდა, იციან, მარტო სუხიტა რადღირს და ოთონემსაც. ახლა საინტერესოა კონკურსანტები რამდენად კარგად მღერიან და სწორად მღერიან და როგორი ჟანრის სიმღერებს უნდა ველოდეთ ჩვენ. იცით რა, როგორ მღერიან მე ვერ გეტყვი, იმიტომ რომ თქვენ რო თავის დროზე მოგესმინათ როგორ მღეროდა ვაჟამანია და როგორ მღეროდა სალომე და როგორ მღეროდა ნოდიკო და ოთო და ასე შემდეგ, ეს არის ყველაფერი როგორ გამოყვებიან. რაც მთავარია, ძალიან გვინდოდა რომ დიდ ფართე სპექტრი ყოფილიყო ასაკის. მაგრამ აი მე არ ვიცი ჩემი გადასახედიდან. ადამიანი რომელიც მღერის, ყველას უნდა იპოვოს ვიღაცა ახალი კონკურსის ხიბლი ეგ არის. თორე გამოცდილი სახეების კონკურსში ყოფნა, მაგას გალა კონცერტი ქვია. გეთახმებით, დიდი სიამოვნებით გალა კონცერტი იქნება. ახალი ჩვენ ასაკში თაობის ვერ ვნახეთ. ეს არის მე ჩემ ასაკში ვერ გავიგე რას ნიშნავს ქართული ჯიგარი. მე ვიცი ამასთან დაკავშირებით მეც ვიკითხე. მე ვიცი რა არის ქართული სული. დიახ. და ქართულ ჯიგარს არ მივიღებ. ასევე არ ვიცი რა არის ქართული ფანოღური სიმღერა. მე ვიცი ქართული ქალაქური სიმღერა, მე ვიცი ბაიათი, რომელიც ცინკი დადიანმა მოიტანა ჩვენს ქვეყანაში. და მე ვიცი მედეა ძიძიგური, რომელიც ამას მღეროდა, მაგრამ ეს იყო უმაღლეს რანგში. ჩემთვის ფანოღურად და ჯიგრულად ნამღერი არ არის კარგი ნამღერი. სახში გადასარევია, მაგრამ სცენაზე წარმოუდგენელია ჩემთვის. ქალბატონ მარინა, ბოდიში გაწყვეტინებთ ერთ-ერთ კონკურსანთან დაკავშირებით, ერთ-ერთმა ცნობილმა მომღერალმა, ალბათ სოციალურ ქსელს ყველა ეცნობა და ძალიან კარგად იციან, გამოთქვა სწორედ თავისი აზრი კონკურსანთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს თქვენი რეაქცია, თქვენ დაიწყეთ კიდეც ამაზე საუბარი, თუმცა ძალიან ცუდი რეაქცია მქონდა, იმიტომ რომ მე დათუნასგან ამას არ მოველოდი, იქ სადაც მე ვარ არ უნდა წამოწიოს ეს თემა, არ უნდა მელაპარაკოს ჯიგრულ სიმღერაზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე საკმაოდ ასაკოვანი ადამიანი ვარ და ეგენი ყველანი ჩემ თვალწინ გაიზარდნენ და დადგნენ ფეხზე. დათუნა ქართული ხმებიდან სოლო მომღერალიც გახდა, მე კომპოზიტორიც გახდა, ეს ყველაფერი ტყუილად არ მოდის. ხელი შეუწყეს ადამიანებმა და მას უთხრეს, რომ ამას კარგად აკეთებს. რატომ ვიცით ჩაქოლვა ადამიანის, რომელიც კასტინგიდან შუაღამისას გამოსულა, რაღაცა მობოდა იმღერა ანერვიულებულმა ბებიამ ასა. აი
რა საჭიროა ესა? ნუ თუ არ შეიძლება რომ ერთმანეთი გვიყვარდეს და ახალგაზდას შეუძახოთ რომ შენ ისეთი სუფთა ხარ რომ ისწავლი სიმღერას, ნამდვილადი იქ სადაც ზვიად ბოლქვაძეა, იქ ისწავლი სიმღერას, სადაც გვარს დასახელებინებს, ნუ ჩამომატულებინებ, იქ ვერ ისწავლის. და არის რაღაცა რანგი ამ ქალაქში, რომელსაც გემოვნება მოაქვს და გემოვნებას კარნახობს. ზუსტად დათუნასგან დამწყდა გული, იმიტომ რომ თუ არ მოეწონა, მას ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ აეღო ყურმილი, დაერეკა ჩემთვის და ეკითხა: მარინა, რა არის ესა? და მე აუხსნიდი: ეგ რა არის? It's 106.9 FM. Yeah, oh, yes.